Ჩვილი 7, გიორგი ქანთარია 10, ირაკლი რუხაძე 12, დაჩი ცნობილაძე 16, ამარ ბეგიჩი 17, მიხეილ ბაშელი 21-იც ალბათ. ნახოთ ამ კუთხურში რა მოხდება შეხვედრის მეათე წუთზე. თელაველებს აქვს ძალიან კარგი შანსი ბრძოლა მეორე სართულზე დარტყმა და გახსნა ანგარიში ჯეფერსონ ჯერალდომ შეხვედრის მეათე წუთზე. კიდევ ერთხელ თქვენს ეკრანებზე ეს გოლი. Так პირველი მცდელობა არ გამოვიდა ზუსტი ასე ვთქვათ, საბოლოოდ კი ჯეფერსონ ჯერალდომ შეძლო უძლიერესი დარტყმით. აქედან რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო მე უკვე ბეკარისათვის ამბურთის მოგერიება. კიდევ ერთი რაკურსით დღევანდელი შეხვედრის პირველი გოლი თქვენს ეკრანებზე, იქ ფაცაცია იბრძოდა მეორე სართულზე და საგოლე გადაცემაც გააკეთა. Და საბოლოოდ ჯეფერსონ ჯერალდომ გახსნა ანგარიში. ისთვის ძალიან კარგი პასი გავიდა ციციშვილის მიმართულებით ქურდაძე მითამაშა კარგად და მერე უკვე სიხარულიძე იყო ახ. ჯეფერსონ ჯერალდომ გაატარა შესანიშნავად ბურთი რუხაძე. მარცხენა ფლანგიდან თელაველთა მეათე ნომერი ცდილობს თამაშის გამწვავებას. ის პასი თუ გავა. ნახოთ უცა საბურთალოლება ითამაშეს. ყურადღებით ამ ეპიზოდში და აღარ მისცეს თამაშის გამწვავების საშუალება თელაველებს. გრძელდება მასპინძელთა შეტევა, ქანთარია უახლოვდება საჯარიმოს, ჩაწოდება საჯარიმოში. კიდევ ერთი შანსი დარტყმა და მეორე გოლის გატანას ახერხებს თელავი დღევანდელ შეხვედრაში და ბაშელეიშვილი ახერხებს ამის გაკეთებას. ორი თული თელავი უკვე ორი ბურთით დაწინაურდა დღევანდელ ძალიან მნიშვნელოვან მატჩში და გოლის ავტორი გახლავთ მიხეილ ბაშელეიშვილი, რომელმაც 33-ე წუთზე შეძლო გოლის გატანა. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს შეტევა, ქანთარიას გადაცემა, იქ გამოიტანეს თითქოს საბურთალოლმა ბურთი, ამ ეპიზოდში ზუსტი დარტყმა იქ მერე ასლეტაც იყო და საბოლოოდ 2-0. 2-0 ძალიან დამაჯერებელი უპირატესობა უკვე მასპინძლებს და საბურთალოლები რა თქმა უნდა შეეცდებიან ახლა რომ ეს ვითარება გამოასწორონ, რომელიც არის ახლა შექმნილი კავკასიონი არენაზე. წინა ეპიზოდშიც იყო ახლოს ძალიან მიხეილ ბაშელეიშვილი გოლის გატანას და რუხაძის გადაცემის შემდეგ იქ იმ ეპიზოდში ბაშელეიშვილი დაცვაში თამაშობდა ყურადღებით. აქ ბეგიჩი ეცდება ბურთის დამორჩილებას, ლევანონიკაშვილი შეიძლება შორიდან დარტყმა და ქურდაძე დაეუფლა ბურთს. ძალიან სწრაფი საპასუხო შეტევა საბურთალოლთა შესრულებით და სიმშვიდისკენ მოუწოდა და ყურადღებით თამაშისკენ. უნდა თბილისური გუნდი ამ ყველაფრისთვის იბრძოლებს. კარგი პასი გააკეთა ნონიკაშვილმა ტაბატაძის მიმართულებით დარტყა აქ ტაბატაძემ და გადარჩა თელავი საკმაოდ ჭკვიანური ზუსტი დარტყმა და ხუთ კუთხურიდან გაამწვავონ თამაში. ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და შესანიშნავად თამაშობს მეგრელიშვილი ცნობილაძე. სილაგაძემ შეასრულა დარტყა და ძალიან ცოტათ დააყდა გოლის გათამაშების, თასის გათამაშების საბოლოო გამარჯვებულის ტიტულს. აქ არის შანსი ქანთარია მოიპოვოს ბურთი, მოიპოვა კიდეც და შეიძლება ალბათ უკვე დარტყმის განხორციელება, თუმცა საბურთალოლებმა თავიდან კარგად ითამაშეს. აქ კი უკვე აშორტიამ შესანიშნავი დარტყმით მესამე გოლი გაიტანა თავისი გუნდისთვის და სამბურთამდე გაზარდა თავისი გუნდის თელავის უპირატესობა. 3-0 69-ე წუთზე იმედა აშორტიდან მცვლელაზე შემოსულმა მოთამაშემ შეძლო შესანიშნავი დარტყმით მესამე ბურთის გატანა და თავისი გუნდის ალბათ უკვე 3 ქულისკენ თავისი გუნდის უკვე 3 ქულის მოპოვება ურთულესი იქნება ამ დარჩენილ დროში, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრის გადარჩენა საბურთალოში. შესანიშნავი დარტყმა, შესანიშნავი ზუსტი დარტყმა მეკარისაგან მარცხენა კუთხეში. მე-5 გოლი გაიტანა აშორტიამ მიმდინარე სეზონში. ნახარებული თელაველი გულშემატკივარი, რა თქმა უნდა, ამ ძალიან მნიშვნელოვან მატჩს საპოულო თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ მცირე სივრცე დაინახა აშორტიამ. მას ძალიან კარგი დარტყმა აქვს შორიდან და ამ ეპიზოდში თუმეტეს სივრცის ფონზე მეორე ტაიმის ფარგლებში განსაკუთრებით. პირველ ტაიმში კი ნამდვილად ორივე გუნდი საკმაოდ ბევრ შანსს ფლობდა მეტოქის საჯარიმოსთან. ტაბატაძე კარგი გადაცემა, ნონიკაშვილი დარტყმა, გადარჩა თელავი შესანიშნავად თამაშობს ქურდაძე. თუ ჩაწოდებას გამოიტანა ბურთი გოშტელიანმა და დაასრულა კიდეც ბაკო მინოვან დღევანდელი შეხვედრა. 99-ე წუთი იწყებოდა უკვე 3-0 ჯეფერსონ ჯერალდო მეათე წუთზე, მიხეილ ბაშელეიშვილი 33-ეზე და იმედა აშორტია 72-ე წუთებზე გატარილი